გაიმართა ბეცხვავი მასტერლიგის 2024 წლის დაჯილდოების ცერემონია. დაჯილდოვდნენ გამარჯვებული გუნდები და საუკეთესო ფეხბურთელები. ამასთანავე ვისაუბრეთ 2025 წლის გეგმებზე. ბეცხვავი ძალიან მოხარულია, რომ არის აღნიშნული ტურნირის მხარდაჭერი და ჩვენი ძალიან დიდი სურვილია, რომ მომდევნო წლებშიც ჩვენი წვლილი შევიტანოთ ტურნირის განვითარებაში. ჩვენი მიზანია, რომ აღნიშნულმა ტურნირმა უფრო მასშტაბური ხასიათი მიიღოს და გავაქციოდეთ როგორც თბილისის მასშტაბით, ისე მის ფარგლებს გარეთ. წელს რეგიონებში გვექნება ფესტივალები, სადაც ჯამში 80 გუნდი მიიღებს მონაწილეობას. წელს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სიახლე ის არის, რომ გვექნება საიტი, რომელზეც ლაივში შეძლებთ ანგარიშების ნახვას და ყველაფერს, რაც საინტერესო იქნება მომხმარებლისთვის.